სოფონიას წიგნი, თავი პირველი. უფლის სიტყვა, რომელიც გამოეცხადა სოფონია ქუშის ძეს, გედელიახუს ძეს, ამარიას ძეს, ჰისკიახუს შთამომავალს, იუდას მეფის, იოშია ყამონის ძის დღეებში. ყველაფერს ავგვი მიწის პირიდან, ამბობს უფალი. ავგვი კაცსა და პირუტყს, ცის ფრინველსა და ზღვის თევზებს. მათ დურს ბოროტეულებთან ერთად, ავგვი ადამიანს მიწის პირიდან, ამბობს უფალი. ხელს მოვუღერებ იუდასა და იერუსალიმის მკვიდრთ. მოვსპოფ ამ ადგილიდან ბაყალის ნატამალს და ქურუმთა სახსენებელს მღვდლებთან ერთად. მათ ბანებზე რომ სცემენ თაყვანს ციურ ლაშქარს და უფალსა და მილქომს რომ იფიცებენ. მათ, ვინც განუდგნენ უფალს, აღარ ეძებდნენ და აღარაფერს ეკითხებოდნენ. დადუმდი უფლის ღმერთის წინაშე, რადგან ახლოსაა უფლის დღე, რადგან გამზადებული აქვს უფალს მსხვერპლი, ამორჩეული ჰყავს სტუმრები. დადგება საუფლო მსხვერპლის დღე და დავსჯი მთავრებს, უფლის წულებს და ყველას უცხო სამოსელით შემოსილს. დავსჯი იმ დღეს ყველას, ტაძრის ზღურბლის გადამლახველს, თავიანთი უფლის სახლს ძალადობითა და სიცრუით რომ ავსებდნენ. იმ დღეს გაისმება, ამბობს უფალი, გოდების ხმა თევზთა კარიბჭიდან, მოთქმა საპირისპირო მხრიდან და დიდი ნგრევის ხმა მაღლობებიდან. იბღავლეთ ხეობის მკვიდრნო, რადგან ყველა მოვაჭრე განადგურდება და ვერცხლის ყველა მიმწონი ამოწყდება. მაშინ იქნება, რომ ლამპრით გამოვჩხრეთ იერუსალიმს და დავსჯი საკუთარ დოვლათზე მინდობილ კაცებს, გულში რომ ამბობენ. არც სიკეთეს მოიმოქმედებს უფალი და არც სიავესო. გაიძარცვება მათი ქონება და გაუკაცრიელდება მათი სახლები. სახლებს ააშენებენ და ვერ იცხოვრებენ მათში. ვენახებს გააშენებენ და ვერ დალევენ მათგან ღვინოს. ახლოა უფლის დიადი დღე, ახლოა და მალე მოვა. ისმინეთ ხმა უფლის დღისა. წარე დატირდება იმ დღეს ყველაზე მამაციც კი. რისხვის დღია ეს დღე, უბედურებისა და გაჭირვების დღე, ნგრევისა და გაუდაბურების დღე, სიბნელისა და წყდიადის დღე, ღრუბლებისა და ბურუსის დღე, ციხე ქალაქთა და მაღალ კოშკთა წინააღმდეგ საყვირისა და საბრძოლო შეძახილების დღე. შევაჭირვებ ადამიანებს და ბრმები ვითივლიან, რადგან შესწოდეს უფალს. ტვერივით გაიბნება მათი სისხლი და ნეხვევით მათი ხორცი. ვერც მათი ვერცხლი იხსნის მათ და ვერც მათი ოქრო უფლის რისხვის დღეს. და შთან თქავს მთელს ქვეყანას თავისი ეჭვიანობის ცეცხლით, რადგან უცაბედად მოუღებს ბოლოს ქვეყნის ყველა მკვიდრს. თავი მეორე. შეგროვდით და შეიკრიბეთ უსირცხვილო ხალხო, სანამ მოეწევა ბრძანება და ბზესავით გადაივლის დღე, სანამ არ დაგტყდომიათ დღე უფლის რისხვისა. ეძიეთ უფალი, ყოველნო თავმდაბალნო ქვეყნიერებისა, რომლებიც აღასრულებდით მის სამართალს. ეძიეთ სიმართლე და ეძიეთ თავმდაბლობა. იქნებ დაემალოთ უფლის რისხვის დღეს. რადგან მიტოვებული იქნება ღაზა და გაცამტვერდება აშკელონი, გაუკაცრიელდება აშდოდი შუადღისას და აღმოიფხვრება ყეკრონი. ვაი ზღვისპირეთის მცხოვრებთ, ქერეთელ ხალხს! უფლის სიტყვაა შენს წინააღმდეგ, ქანაანო, ფილისტიმელთა მიწა. გაგანადგურებ და აღარ გეყოლება მცხოვრები. და იქნება ზღვისპირეთი საძოვრებად და მდელოებად სამწყსოსთვის და სადგომად ფარისთვის. იუდას სახლის ნარჩენისა გახდება ეს მხარე, სადაც აძოვებენ ისინი. საღამოს კი აშკელონის სახლებში წამოწვებია, რადგან გაიხსენებს მათ უფალი, მათი ღმერთი და მოაბრუნებს ტყვეობიდან. მესმოდა ლანძღვა მოაბისა და გინება ყამონის ძეთა, ჩემს ხალხს რომ შეურაცხყოფდნენ და ტრაბახობდნენ მათ საზღვრებთან. ამიტომ ცოცხალი მცვარ, ამბობს ცაბაოთ უფალი, ღმერთი ისრაელისა. სამარადისოდ სოდომს დაემსგავსება მოაბი და გომორას ამონის ძენი, ჭინჭრიან ადგილს, მარილის ორმოსა და უკაცრიელ მიწას. ჩემი ხალხის ნატამალი გაძარცვავს მათ
და დაეპატრონება მათ მიწას. ამას მიიღებენ ქედმაღლობის წინ, რადგან აგინებდნენ და ქედმაღლობდნენ ცაბაოთ უფლის ხალხზე. საშინელი იქნება მათთვის უფალი, ვინაიდან მოსპობს ქვეყნის ყველა ღმერთს და ყოველი კუნძული ხალხისა მას ცემს თაყვანს, თითოეული თავისი ადგილიდან. და თქვენც, ქუშელნო, ჩემი მახვილით განიგმირებით. გაიწუდენს ხელს ჩრდილოეთზე, განადგურებს აშურს, გააცამტვერებს ნინევეს და უდაბნოსავით გააოხრებს. ყოველგვარი მხეცების ხროვა დაიბუდებს მის შუაგულში. ვარხვი და ზღარბი ღამეს გაათევენ მის ბუღაურებზე. ფრინველთა ხმა გაისმება სარკმელებში, გატიალება იქნება ზღურბლზე, რადგან ჩამოსცვივა კედლებს კედარი. ესმოელის მხიარულსა და უდარდელ ქალაქს, გულში რომ ამბობდა, მე ვარ და სხვა არავინ არისო. როგორ გაუდაბურდა და იქცა ცხოველთა სავანედ, ყოველი გამვლელი მასზე გაიცინებს და ხელს ჩაიქნევს. თავი მესამე. ვაი მე ამბოხე და წაბილწუ მოძალადე ქალაქს. არავის ხმას არისმენს, დარიგებას არიღებს. უფალს არ მიენდო და თავის ღმერთს არ მიუახლოვდა. მისი მთავრები ბრდღვინავი ლომები არიან მის შუაგულში, მისი მსაჯულები მგლები. საღამოდან დილამდე ძვალსაც რომ არტოვებენ. თავქარიანი არიან მისი წინასწარმეტყველნი, მოღალატე კაცები. საწმინდარს ბილწავენ მისი მღვდლები, ფეხქვეშ თელავენ რჯულს. სამართლიანია მის წიაღში უფალი, უსამართლობას არ ჩაიდენს. დილდილობით გამოაქვს თავისი სამართალი სინათლეზე და არ ბრკოლდება. უსამართლომ კი არ იცის სირცხვილი. გავწყვიტე ერები, ნანგრევებად ვაქციე მათი კოშკები, გავაუკაცრიელე მათი ქუჩები, არ დარჩენილა გამვლელი, აუხრდა მათი ქალაქები, კაცი არ დარჩა, აღარავინა ამ ცხოვრები. ვან გოგდი, მხოლოდ ჩემი გეშინოდეთ, მიიღეთ დარიგება, რომ არ განადგურდეს თქვენი სამკვიდრო და ჩემმა სასჯელმა გვერდი აგიაროთ მეტგი. მაგრამ დილიდანვე ყოველ მხრივ ბოროტებას ჩადიოდით. ამიტომ მაცალეთ, ამბობს უფალი, იმ დღემდე, როცა მოწმედ წამოვდგები, რადგან ჩემი განაჩენით მოიყრიან თავსერები, შეიკრიბებიან სამეფოები, რომ თავზე დავანთხიო ჩემი წყრომა და მთელი ჩემი მგზნებარე რისხვის მძვინვარება, რადგან ჩემი ეჭვიანობის ცეცხლით შთაინთქმება მთელი ქვეყანა. მაშინ მივცე მერებს გასუფთავებულ ბაგეებს, რომ ყველა მოუხმოს უფლის სახელს და მხარდამხარ ემსახურონ ღმერთს. ჩემი თაყვანის მცებელნი ქუშის მდინარეთა გაღმიდან, ჩემი გაფანტული ხალხი სასულნი მომართმევენ ძღვენს. აღარ შეგრცხვება იმ დღეს ყველა შენი საქმის გამო, რითაც მიჯანყდებოდი, რადგან მაშინ მოვაშორებ შენი წიაღიდან ამ პარტავნებსა და ქედმაღლებს, რომ აღარ იამპარტავნო ჩემს წმიდა მთაზე. დავტოვებ შენს წიაღში თავმდაბალსა და თვინიერ ხალხს და უფლის სახელში ხპოვებენ თავშესაფარს ისინი. აღარ ჩაიდენს უსამართლობას ისრაელის ნატამალი, აღარ იცრუებს და აღარ იქნება მათ ბაგეებში მსაკვარი ენა. მოძოვენ და დაისვენებენ, აღარავინ შეაშინებს მათ. სიხარულით შესძახე სიონის ასულო, იყიჟინე ისრაელო, იმხიარულე და იხალისე მთელი გულით იერუსალიმის ასულო. მოგაშორა უფალმა სასჯელი და განდევნა შენი მტრები. ისრაელის მეფე, უფალია შენს წიაღში და აღარ შეუშინდები უბედურებას. იმ დღეს ეტყვიან იერუსალიმს, ნუ გეშინია, და სიონს, ნუ მოგეშვება მკლავები. უფალი, შენი ღმერთია შენ შორის, ძლევამოსილი მეომარი. სიხარულით გაიხარებს შენზე, თავისი სიყვარულითგან გაახლებს და გალობით იზეიმებს შენზე. შევკრებ მათ, ვინც უდღესასწაულობამ დაამწუხრა, შენგან რომ გავიდნენ სიონო, გადასახლების სირცხვილი რომ აწევთ ტვირთად. აჰა, მე გავუსწორდები იმ დროს ყველა შენს მჩაგვრელს. კოჭლს გადავარჩენ და განდევნილთ თავს მოვუყრი. მათ სირცხვილს ქებითა და სახელით ჩავანაცვლებ, ყველა იმ მიწაზე, სადაც ილანძღებოდნენ. იმ დროს შემოგკრებთ
და შინ დაგაბრუნებთ. დიდ სახელსა და ქებას მოგცემთ დედამიწის ყველა ხალხში. როცა აღვადგენ თქვენს კეთილ დღეობას, თქვენსავე თვალწინ, ამბობს უფალი.